არ გამოგრჩეთ თანამშრომლის დაბადების დღე. ერთი ძალიან საინტერესო ამოცანა შემოვიდა ჩემთან შეკითხვით, მე გიორგი ვარ დათუქიშვილი და მინდა სწორედ ამ ვიდეო გაკვეთილით გაჩვენოთ თუ როგორ უნდა ვაკონტროლოთ ადამიანების დაბადების თარიღების მიხედვით თუ როდის უწევთ დაბადების დღე რომელ თანამშრომელს. მოდით ვნახოთ ახლა ეს ყველაფერი. პირველ რიგში ნახეთ რომ გვაქვს მოცემული თარიღები, რომლებიც არ არის სწორი ფორმატით, ეს ზოგადად არ არის თარიღი. აქ გვაქვს ტექსტური ჩანაწერი და პირველ რიგში ვნახოთ თუ როგორ ვაქციოთ ის თარიღად. ამისათვის შევდივართ data menu-ში, რა თქმა უნდა, ბევრი მეთოდია, მაგრამ ყველაზე მარტივს გამოვიყენებ ახლა. Text to column-ი, შემდეგ next-ი და აი აქ ავირჩიოთ კვლავ next-ი, ისე რომ გათიშული იყოს ყველაფერი. Next-ის შემდეგ ჩვენ უნდა მივუთითოთ, რომ ეს არის თარიღი და ამ წუთას ჩვენ გვაქვს მოცემული მეთოდი, რომელიც გახლავთ year, შემდეგ months და შემდეგ day. ესე იგი y, d, უბრალოდ m და d. შემდეგ ვაწვევით finish და როგორც ხედავთ თვითონ გადააკეთა თარიღებად. ნამდვილად რომ თარიღი ამას date-იც ადასტურებს. ის რომ ფილტრიც რომ ჩავთოთ, ნამდვილად დავინახავთ რომ აი დაჯგუფდა ყველაფერი წლების მიხედვით. თუმცა რა თქმა უნდა თუ ამ მონაცემებს უბრალოდ გადავსორტავთ, ჩვენ არ მივიღებთ სწორად მარტივად აღსაქმელ მონაცემებს. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად 1963 წელს დაბადებული თანამშრომლები ვინც არიან, ისინი ვინც იანვარში დაიბადა, მაგალითად აქ ჩანს, მაგრამ შემდეგი იანვარი ქვემოთ არის, მერე კიდევ ქვემოთ და ასე შემდეგ. თავისთავად ჩვენ შეგვიძლია ჩამოვშალოთ ფილტრი და მაგალითად data filter-ში ავირჩიოთ ბრძანება all data in the period და მაგალითად მივცეთ January. ასეთ შემთხვევაში თავისთავად მივიღეთ ის მონაცემები, რომ ვინც იანვარშია დაბადებული, ყველა მათგანს ვხედავთ, თუმცა კიდევ ერთხელ დააკვირდით, ახლა რომც დავსორტავთ ამ მონაცემებს, შეხედეთ წლების მიხედვით სორტირდება და რთული მისაგნებია, მაგალითად, ვის აქვს პირველ რიცხვში, მერე ვის ორ რიცხვში, ვის სამ რიცხვში და ასე შემდეგ. ამიტომ სასურველია რომ შევქმნათ ახალი, ასე ვთქვათ, სვეტი, სახელად იუბილარები. და ასეთ შემთხვევაში გავაკეთოთ შემდეგი ტიპის ფორმულა. მაგალითად დავწეროთ თარიღის ფორმულა სახელად date და date ფუნქციაში დავწეროთ პირველ რიგში year-ი, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ ჩავწეროთ წლის მონაცემი. მოდით იყოს ფაილი ბარემ განახლებადი ყველასათვის და year-ში ჩავწეროთ today, რაც ნიშნავს, რომ ის ყოველთვის ამოიღებს მიმდინარე წელიწადის მიმდინარე თარიღიდან წელიწადის რიგით ნომერს. შემდეგ იყოს უკვე months, იმიტომ რომ არგუმენტში გვიწერია ჩვენ თვე და ეს გახლავთ უკვე ამ თარიღიდან. დავხურეთ ფრჩხილით და შემდეგ უკვე გახლავთ day, რომელიც ასევე ავიღეთ ამ კონკრეტული შემთხვევიდან. დავხურეთ ფაილი, დავხურეთ ასევე ეს კონკრეტული ფორმულა სრულად და მივეცით enter. მიღებული თარიღები, როგორც ხედავთ, მთლიანად 2023 წლის არის. ამაზე მისი ფილტრიც ისაუბრებს, იმიტომ რომ ნახავთ, რომ მხოლოდ 2003 წელი გვაქვს შიგნით, სხვა წელი არ არის. არის, რა თქმა უნდა, თვეები ჩაშლილი ყველა მათგანი. აი, თუნდაც ახლა რომ გადავალაგოთ უკვე სორტირება oldest to newest-ით. დავინახავთ, რომ მართლაც იანვრის დაბადების დღეები დაგვილაგდა. თუმცა აქვე შეხედეთ, ეს ხალხი სხვადასხვა წელიწადშია დაბადებული და თუ დახავთ თუ ვის მაგალითად აქვს დაბადების დღე რომელ რიცხვში ან რომელ თვეში და ასე შემდეგ, ჩვენ ვნახავთ შემდეგ დეტალებს. მაგალითად ვიდეო გაკვეთილი, რომელსაც მე ახლა ვწერ, იწერება იანვრის თვეში და ის გამოვა თებერვლის თვეში საჯაროდ, პირველ თებერვალს. თუმცა ფაილზე ახლა მუშაობის მომენტში ასეთი რამ გავაკეთოთ. Conditional formatting-ში ავირჩიოთ ბრძანება highlight cells rule და სადაც შეგვიძლია მივცეთ a date occurring-ი. ეს ამ შემთხვევაში გვეუბნება, რომ ის ხალხი, როისაც ამ თვეში აქვს დაბადების დღე, მაგალითად this month, იყოს გაფერადებული ყვითლად. დავუშვათ yellow და მივეცით OK. მართლაც ხედავთ, რომ აი ყვითლად არიან გაფერადებული. ხოლო ისინი, ვინც მიმდინარე კვირაში არიან იუბილარები, ან თუნდაც მომდევნო კვირაში, ამ შემთხვევაში ვაძლევთ a date occurring-ი და მაგალითად next week-ი და ამ შემთხვევაში მივცეთ მოდით მწვანე ფერი. მივეცით OK და მართლაც ნახეთ,
ის ვისაც მომდევნო კვირაში ექნება დაბადების დღე, მას ექნება მწვანე ფერი. როგორც გითხარით, ეს ვიდეო იწერება 29 იანვარს. აქედან გამომდინარე, ეს მონაცემები მომდევნო კვირის მონაცემები გახლავთ. თუმცა ვიდეო გამოჩნდება რეალურად აი ამ კვირაში. ასე რომ ჩვენ ვხედავთ უკვე და ვაკონტროლებთ სიტუაციას, თუ ვინ იყო იუბილარი მიმდინარე თვეში და არ დაგავიწყდეთ, რომ თებერვალში, როცა ამ ფაილს გახსნით უკვე აი ეს რიცხვები გაყვითლდება და ზემოდან გადაედება მომდევნო კვირა, უშუალოდ ის ხალხი, ვისი დაბადების დღეც მოდის. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო შეკითხვისთვის. აქ შეიძლება მომავალი დაბადების დღეების გაფერადება, ის რაც უკვე გავიდა და დაუშვათ წარსულს ჩაბარდა იმათი ისევ გაღიავება და ასე შემდეგ უამრავი იდეის დაშენება, მაგრამ მთლიანობაში ეს ძალიან საინტერესო და მარტივი ამოცანა გახლავთ. რა თქმა უნდა, არა მხოლოდ იუბილარის თვის, არამედ შეიძლება რაღაცა კონკრეტული დედლაინების, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა თარიღის ამოცანებისთვის შეიძლება მსგავსი ამ საინტერესო ამონხსნების გაერთიანება. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ, დაგვისვათ თქვენი შეკითხვები. ნახვამდის.